საკონსულტაციო კომპანია Helny & Partners Money World Wealth-თან თანამშრომლობით მსოფლიოს უმდიდრესი ქალაქების შესახებ უახლესი კვლევა გამოაქვეყნა. მიმდინარე წლის მონაცემებით მილიონერთა რაოდენობით ლიდერი ქალაქი ნიუ-იორკია, რომელსაც მეორე პოზიციაზე სან-ფრანცისკოს ყურე მოჰყვება. ბოლო მონაცემებით ნიუ-იორკში 359.500 მილიონერი და 60 მილიარდერი ცხოვრობს. გასული 10 წლების განმავლობაში ამერიკის ამ შტატში მილიონერ მოსახლეთა რაოდენობა პანდემიისა და სიმდიდრის გადინების მიუხედავად 58%-ით გაიზარდა. საერთო ჯამში ნიუ-იორკის მოქალაქეების ერთობლივი ქონება 3 ტრილიონ დოლარს აღემატება. ბოლო 10 წლების განმავლობაში 82%-ით გაიზარდა მილიონერთა რაოდენობა სან-ფრანცისკოს ყურეშიც და 65700 ადამიანს მიაღწია. 68 მილიარდერით კი ყურე ცალსახად ლიდერობს. ამ ორი ქალაქის მიღმა აღსანიშნავია, რომ ზოგადად ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც ქვეყანა, Helny & Partners-ის რეიტინგში პოზიციებს ყოველწლიურად იმყარებს. წლევანდელი შედეგებით მსოფლიოს 50 უმდიდრესი ქალაქიდან 11 სწორედ შტატებში მდებარეობს. უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში ტექნოლოგიურ ბიზნესში მოღვაწეთა სიმდიდრის ზრდამ საფონდო ბირჟის ზრდისა და გარიგებების გავლენით რეკორდული სიმდიდრე შექმნა. თუმცა გარკვეულმა ქალაქებმა რეიტინგში პოზიციებიც დაკარგეს. მათ შორისაა 10 წლების წინ ყველაზე მდიდარი ქალაქი ტოკიო, რომელიც ამჟამად მესამე ადგილზე პოზიციონირებს. იაპონიის დედაქალაქში მილიონერ მოსახლეთა რაოდენობა 5%-ით 298.300 ადამიანამდეა შემცირებული. ასევე მრავალი წლის განმავლობაში რეიტინგის ლიდერი იყო ლონდონიც, თუმცა ის ამჟამად მეხუთე ადგილს ჯერდება. გაერთიანებული სამეფოს დედაქალაქის ჩამოქვეითება რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა, მათ შორის იყო ბრექსიტი, რუსეთის სანქციები და სხვადასხვა ისეთი პოლიტიკური ქმედება, რამაც სიმდიდრის მიგრაცია შეანელა. ბოლო 10 წლებში ლონდონში მილიონერთა რაოდენობა 10%-ით შემცირდა. შედარებით წლევანდელ რეიტინგში ერთი ცვლილება შეინიშნება. 10-ში პირველად მოხვდა ჩინეთი. პეკინის მილიონერ მოსახლეთა რაოდენობა უკანასკნელ 10 წელიწადში 90%-ით 125600 პირამდე გაიზარდა. მიუხედავად ამისა, გასულ წელს ეკონომიკური ზრდის შენელებისა და რეგულაციების გავლენით მილიონერთა რაოდენობა 4%-ით შემცირდა. ჩინეთიდან სიმდიდრის გადინებით ისარგებლა სინგაპურმა და რეიტინგში 2 ადგილით დაწინაურდა. ბოლო 10 წლებში 64%-იანი ზრდით სინგაპურში მილიონერთა რაოდენობა 254800 ადამიანს მიაღწია. მხოლოდ 2023 წელს ამ ქალაქ სახელმწიფომ კარი 3400-ზე მეტ მილიონერს გაუღო. და ბოლოს, Helny & Partners-ის უახლესი რეიტინგის 10 უმდიდრეს ქალაქს შორის ასევე ხვდება ლოს-ანჯელესი, პარიზი, ლე-დე-ფრანსი, სიდნეი და ჰონგ-კონგი.